თუ ვინმე აშანტაჟებს ამ ქვეყანას, ეს არის ქართული ოცნება, რომელიც ამ ქვეყანას მიაქანებს იზოლაციისკენ, ის რაც ევროსაბჭოში ხდება, ბუნებრივია, მაშინ როდესაც ქვეყანას ყავს 60-ზე მეტი პოლიტიკური პატიმარი, როდესაც ყოველდღიურად პოლიტიკურ ლიდერებს აკავებენ და საქართველოს ისტორიაში დღემდე დამოუკიდებლობიდან დღემდე ამდენი პოლიტიკური პატიმარი, ამდენი პოლიტიკური ლიდერი არ ყოლია ამ ქვეყანას, ციხეში არიან ჟურნალისტები, ციხეში არიან მსახიობები, ციხეში არიან პოლიტიკოსები, ციხეში არიან ახალგაზრდები. დღეს ერთ-ერთი პოლიტპატიმრის საბა ჯიქიას დაბადების დღეა, რომელიც 19 წლის გახდა და რომელიც რეჟიმმა მხოლოდ იმიტომ გამოკეტა ციხეში, რომ ის იბრძოდა თავისუფალი საქართველოსთვის და იბრძვის თავისუფალი საქართველოსთვის. ამიტომაც თუ ვინმე შეიძლება პასუხისმგებელი იყოს იმაზე, რაც ხდება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ეს არის რეჟიმი, რომელიც თავის თავს ეძახის საქართველოს ხელისუფლებას. ჩვენი მოლოდინი ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ არის ეს, ჩვენ ძალიან ვაფასებთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების განცხადებებს, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტული ნაბიჯები ჩვენთვის გამოიხატება სანქციების გაფართოებაში, სანქციების წრე უნდა გაიზარდოს, მათ შორის ბევრი ისეთ ადამიანზე, რომელიც და ოჯახის წევრებზე, მათზე ასევე, რომლებიც დღეს რეჟიმს ამაგრებენ და რეჟიმს აძლევენ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო რეპრესიული იყოს. ამიტომაც ჩვენ მოლოდინი გვაქვს ამისი, რომ ევროსაბჭოში შემავალი ქვეყნები ამ ნაბიჯებს საქართველოს ხელისუფლების, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მიმართ გადადგამენ, არაერთხელ გვითქვამს, რომ ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ ძალიან ბევრს, შესაბამისად ეს არის ჩვენი მოლოდინი. და მართლ პატიას იქნებ შეახსენოთ, რატო გამოაბუნძულეს ევროსაბჭოდან და რატო არ არიან ევროსაბჭოს წევრები. მაშინ, როდესაც ევროსაბჭოს წევრი გახდა, ეს იყო უდიდესი მიღწევა საქართველოსი და მაშინ ითქვა ცნობილი სიტყვები ზურაბ ჟვანიასი. შესაბამისად, ქართულმა ოცნებამ 13 წლის განმავლობაში ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველოს ევროპული მომავლის იდეა დაესამარებინა, რომ საქართველო აღას დელეგაციას აღარ ქონოდა სტატუსი და არ ყოფილიყო მოქმედი ევროსაბჭოში და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველო იყოს იზოლაციაში. ამიტომაც თუ ვინმეს უნდა დააბრალოს ქართულმა ოცნებამ, კრიმინალურმა ბანდამ ის, რომ მათი აზრი საერთაშორისო პარტნიორებს არ აინტერესებთ, უნდა დააბრალონ მხოლოდ საკუთარ თავს, იმიტომ რომ 2021 წლამდე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, მათ შორის ევროპელები და ამერიკელები იყვნენ ძალიან დიდი მხარდაჭერები ქართული ოცნების. მაშინაც კი, როდესაც 2012 წელს ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და 13 წლის განმავლობაში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მხარს უჭერდნენ ქართულ ოცნებას და მაქსიმალურად დღემდე ცდილობდნენ, რომ ყველა გზა ქართულ ოცნებასთან არ ყოფილიყო წაჭრილი და როგორ გაანიავეს ეს ნდობა და ეს მხარდაჭერა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ისე, რომ მათ სიტყვა არ ეთქმით ევროსაბჭოში და არა მხოლოდ ევროსაბჭოში და დღეს განიხილავენ როგორც რეჟიმს და როგორც რუსებს. ამაზე თვითონ უნდა იფიქრონ და თვითონვე უნდა აიღონ პასუხისმგებლობა. კამერების კერავი ყურა და ქართული ოცნების მთავრობა თავდაპირველის კითხვა აგრესიულად მიდის ძალაუფლების კონსოლიდაციისკენ, რაც ბელარუსში ლუკაშენკოს რეჟიმს გავს. მხარს უჭერთ ორპარტიული მეგობარი აქტის წინ წაწევას. 3 დღეა პარტნიორები ამერიკიდან და ბრიუსელიდან ამბობენ, რომ ამ ყველაფერს სათანადო რეაგირება მოჰყვება. ახლა სენატორები ამბობენ, რომ მოახდენენ მეგობარი აქტის ლობირებას, რომ სწრაფად წაიწიეს აქტმა სენატში. რითი თქმა სურთ ამ განცხადებით ამერიკელ სენატორებს? ამერიკელი სენატორები, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორები, მათ შორის ევროპელები, ძალიან კაფიოდ ამბობენ იმას, რომ საქართველოს არ ყავს არანაირი ხელისუფლება, რომ ეს არის რეჟიმი, რომელმაც ამ ქვეყანაში მოკლა დემოკრატიული და ევროპული განვითარების პერსპექტივა, რომელიც პირდაპირ პროპორციულია საქართველოს თავისუფლებასთან და საქართველოს დამოუკიდებლობასთან. ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, რომელიც დაკავშირებულია პოლიტიკური ლიდერების დაკავებით, რომელიც დაკავშირებულია ასევე, რომ ეს პოლიტიკური დევნა, როგორც ჩანს, კიდევ უფრო მეტად გაგრძელდება და დასრულდება ასევე პოლიტიკური პარტიების აკრძალვით. ამაზე ცხადია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებს ექნება ძალიან მკაცრი პოზიცია. ეს პოზიცია გამოიხატება არა მხოლოდ იმაში, რომ მეგობარი აქტი დაჩქარებული წესით იქნეს საბოლოოდ მიღებული და მოვიდეს აღსრულებაში, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისგან ჩვენ ველით კიდევ უფრო მძიმე სანქციებს ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების სხვა ლიდერებზე და არა მხოლოდ მათ შორის იმ შუარგოლის წარმომადგენლებზე, მოსამართლეებზე, პროკურორებზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებზე, რომლებიც
პირდაპირ არიან ჩართული იმაში, რომ რეჟიმი გააძლიერონ და ამ რეპრესიულმა მანქანამ იმუშაოს საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ. ამიტომაც მოლოდინი რაც უფრო მეტად დაავიწროვებს რეჟიმი წრეს, მით უფრო მეტად მოლოდინი იქნება ის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების პასუხი იქნება ძალიან მძიმე. არ მესმის. რადიანის დაკავებაზე უნდა გითხრათ, თქვენთვისაც პოლიტიკური პატიმარია რადიანი? კი, ნამდვილად ზვიად რატიანი იყო მრავალჯერადი ძალადობის მსხვერპლი, მასზე მოხდა არაერთი თავდასხმა, მათ შორის მას უსაფრდებოდნენ საკუთარ სახლთან, უსწორდებოდნენ ფიზიკურად და არც ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტროს ამასთან დაკავშირებით არ ქონია რეაგირება და არც ერთი მოძალადე, რომელიც ზვიად რატიანს თავს ესხმოდა, ფიზიკურად უსწორდებოდა, არც ერთხელ არ დაუსჯია. თუმცა ჩვენ დღეს ვნახეთ, რომ ზვიად რატიანი ფაქტობრივად დაპატიმრებული ყავთ და ამ ხელისუფლების პირობებში დარწმუნებული ვართ, რომ ეს ხელისუფლება თუ დიდი ხანი დარჩა, მაშინ მას ეს 4-დან 7 წლამდე რაც ემუქრება, ამის მოხდა აუცილებლად მოუწევს. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეჟიმი ამდენი ხანი არ იქნება, მაგრამ არა მხოლოდ ზვიად რატიანთან ერთად ჩვენ ციხეში ყავს ახალგაზრდები, ყავს მსახიობები, ყავს ჟურნალისტები, ციხეში ყავს მასწავლებლები და ზვიად რატიანის დაკავება მათ შორის არის ამ რეჟიმის სახე, რომელიც ცდილობს, რომ გაუსწორდეს ყველას, ვინც თავისუფლებისთვის იბრძვის. თუ ნახეთ ვიდეოს, რაც ხელს ურტყამს პოლიციელს რადიანს. ეს აჩვენებს იმას, რომ ზვიად რატიანი იბრძვის უსამართლობის წინააღმდეგ, რეჟიმის წინააღმდეგ. ამიტომაც რაც არ უნდა დამისვათ კითხვა ზვიად რატიანზე, ამით ვერაფრით ვერ დამაკომპლექსებთ, ძალიან თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ზვიად რატიანი არის პოლიტიკური პატიმარი. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები არიან რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები. თქვენთვის არის ნორმალური წერლები, ჟურნალისტები, მასწავლებლები როცა არიან ციხეში? ეს არის ნორმალური? ნორმალურია, რომ პოლიტიკური ლიდერები ციხეში არიან? თქვენ მეტყვით ერთ ფაქტს მაინც საქართველოს ისტორიაში დამოუკიდებლობიდან დღემდე ამდენი პოლიტიკური პატიმარი როდის ყავდა ამ ქვეყანას? ერთ ფაქტს მაინც მეტყვით? ხო მოგწონთ ძალიან სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ რეჟიმზე რო ლაპარაკობთ. ერთ პოლიტიკოს მაინც დაასახელებთ, რომელიც ციხეში იყო მაგ დროს. ამიტომაც, როდესაც რეჟიმი მართავს ქვეყანას, ნებისმიერი წინააღმდეგობა არის გამართლებული. დღეს არ ყავს ქვეყანას შინაგან საქმეთა სამინისტრო, დღეს არ ყავს ქვეყანას არჩეული ხელისუფლება, რომელიც დაიცავს საქართველოს მოქალაქეებს და საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს, რომლებიც ასრულებენ რუსეთის დავალებებს ამ ქვეყანაში და ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას უქმნიან საფრთხეს, ნებისმიერი წინააღმდეგობა არის გამართლებული. არანაირი საგამოძიებო კომისია არ არსებობს, არსებობს ღალატის კომისია და რუსების კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობს ქალბატონი წულუკიანი, რომლის მამას თავის დროზე იყო ჯალათი და არაერთი ადამიანი ყავს სასიკვდილოდ გამეტებული და ქალბატონი წულუკიანიც ამას ძალიან ღირსეულად ასრულებს, ამიტომაც არ კი ვიმეორებ, რომ არანაირი საგამოძიებო კომისია არ არსებობს, ისევე როგორც არსებობს არანაირი პარლამენტი და ეს არის რაღაც ერთპარტიული შეკრების ადგილი რეჟიმის, რომელიც თავის თავს ეძახის ხელისუფლებას. ამიტომაც ამ გადმოსახედიდან ყველაფერი გამართლებულია, რაც რეჟიმთან არ თანამშრომლობას უწყობს ხელს. ჩემთვის მხოლოდ პატივი იქნება და პატივია, როდესაც რუსები გებრძვიან. ამიტომ რუსულ კომისიაზე თუ დამიბარებენ, ეს შემიძლია ჩავთვალო მხოლოდ პატივად რუსებისთვის, როდესაც პრობლემას შეადგენ, ეს ნიშნავს, რომ ძალიან სწორ გზაზე დგახარ. მე რა თქმა უნდა არ ვაპირებ ამ ღალატის კომისიაზე მისვლას. პოლიტიკური ლიდერები ხო აი ხო არ აპირებთ რომ ერთმანეთში ეს პროფილიც დარჩა ხო პარტიებში ლიდერებიც დარჩა და ერთმანეთთან კონსულტაციას და რაღაც საერთო სტრატეგიის ჩამოყალიბებას. სწორი შეკითხვა, ეს აუცილებელიც არის. Იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ იცით, რომ ნაციონალური მოძრაობა ჯერ კიდევ წინა საარჩევნო პერიოდში იყო ერთობის მომხრე და ჩვენ მაშინ ძალიან ბევრ საუბრობდით ერთიან ფრონტზე რეჟიმის წინააღმდეგ. იმიტომ რომ დღეს საქართველოში სიტუაცია არის შემდეგი. ან ხარ რუსი და ხარ ქართული ოცნების მხარეს, ან ხარ ქართველი.
შესაბამისად არჩევანი გვიწევს აი ამ ორ მხარეს შორის, სადაც ნებისმიერი პარტიული საკითხი უკვე არის მეასე ხარისხოვანი. აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ერთიანობაში, მაშინ ძალიან ბევრმა ადამიანმა ეს აღიქვა როგორც ნაციონალური მოძრაობის სისუსტე. თუმცა ბოლო დროს განვითარებული მოვლენების შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები მიხვდნენ რეალურად, რატო იყო მაშინ მნიშვნელოვანი ეს ერთობა და საერთო ფრონტი. ამიტომაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლაც ბევრს გადააფასებენ მათ შორის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საერთო ერთობა შედგება. თუმცა ჩვენ ასევე უნდა გვესმოთ ძალიან კარგად, რომ ისეთ ერთობა უნდა იყოს პრინციპულად მნიშვნელოვან საკითხებზე. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჯერა თუ არა ვინმეს ამ ქვეყანაში, რომ რეჟიმის პირობებში, ოლიგარქის პირობებში, ვინმეს შეუძლია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებით რაღაცა გარდამტეხი ცვლილება მოიტანოს ამ ქვეყანაში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ არა. და ნაციონალურ მოძრაობას 13 წლის განმავლობაში ამის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. ყველა ოპოზიციურ პარტიაზე უფრო დიდი, რომ ძალიან მყარად ვთქვათ, რომ არანაირ არჩევნებს ოლიგარქიის და რეჟიმის პირობებში აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ყოველთვის წაგართმევს და ყოველთვის დაიწერს იმას, რაც მას მოუნდება. ამიტომაც მთავარ პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება აი ამ კუთხით ერთიანობა და წინააღმდეგობის გაზრდა. ოპოზიციის მთავარი მიზანი ახლა უნდა იყოს არა ამ სპეცოპერაციაში მონაწილეობაზე საუბარი, არამედ უნდა იყოს ის, რომ მობილიზება მოახდინოს საქართველოს აქტიური მოქალაქეების, რომ წინააღმდეგობის მოძრაობა გაიზარდოს ქუჩაში. იმიტომ რომ ერთადერთი რაც დაამხობს რეჟიმს და ჩვენ უნდა დავამხოთ რეჟიმი. იმიტომ რომ ეს არის რეჟიმი და ამბოხის უფლება აქვს საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის კონსტიტუციით მინიჭებული, იმიტომ რომ დავრღვეულია კონსტიტუციის არაერთი მუხლი, მათ შორის ის, რომ ხელისუფლების წყარო უნდა იყოს ხალხი. ამიტომაც ყველაფერი უნდა გააკეთოს ოპოზიცია იმისთვის და ამაში უნდა იყვნენ ერთიანები, რომ წინააღმდეგობის პლატფორმა გაიზარდოს ქუჩაში. სურაჯაფარიძემ წერილი გამოაგზავნა ციხიდან გამოდის ინიციატივით, რომ შეიქმნას პლატფორმა, სადაც ყველა ის მოქალაქე დარეგისტრირდება, რომელიც რეჟიმის ცვლილებას და საქართველოს ისტორიულ გზაზე დაბრუნებას უნდაო. ეს პოზიციის მორიგი გაერთიანების პლატფორმა თუ საქართველოს მოქალაქეებზე არის საუბარი, თუ წაიკითხავთ, ნახავთ. მე არ ვიცი კონკრეტულად ზურა რას გულისხმობს, მაგრამ მათ სამ სტატუსიდან ჩანს აქ საუბარი, რაც ეხლა მე ვისაუბრე, რომ ფართო მობილიზება აქტიური საქართველოს მოქალაქეების მოხდეს, აქ პოლიტიკოსები არ ვიცი, ყველა იგულისხმება პოლიტიკოსების და საქართველოს მოქალაქეების, მაგრამ ძირითადი აქცენტი, რასაც მე ამ სტატუსიდან ხედავ, არის სწორედ ეს, რომ მობილიზება საქართველოს აქტიური მოქალაქეების იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილი და რეჟიმი დამარცხდეს ქუჩაში. აი გესმის სულ ერთიანად. ლიკა, ისიც იგივე საერთოდ. იგივე საერთოდ ირაკლი. იგივე საერთოდ. სულ გესმის ოპოზიციის და ბოლო პერიოდში ერთიანობა ინდივიდუალურად საკუთარი პარტიის ოფისებიდან. აი როგორ უნდა გადაიდგას ნაბიჯი ამ მისაღწევად? საუბრით და დიალოგით და პირველ რიგში იმით, რომ უნდა გააცნობიერონ და მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი გადაფასების უკვე მოვიდა, უნდა გააცნობიერონ ადამიანებმა ოპოზიციაში, მე არ გულისხმობ აქ ნაციონალურ მოძრაობას, მე მახსოვს წლები 2013 და 2014, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ჩვენ ვამბობდით, რომ ესენი არიან რუსები და არანაირი საქართველოს პატრიოტები ესენი არ არიან ქართული ოცნება, ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომელიც ახლა ქუჩაში დგას და იბრძვის რეჟიმის წინააღმდეგ, მაშინ ეგონა რომ ნაციონალური მოძრაობა ვაბუქებდით და ვაზვიადებდით ამ ყველაფერს. ხოდაშორის ასე ეგონა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებსაც, რომელსაც ახლა გამალებით ლანძღავს ქართული ოცნება და მე მახსოვს წლები, როდესაც პოლარიზაციის შემცირებისკენ ჩვენ მოგვიწოდებდნენ როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. მაგრამ 13 წლის თავზე ხომ უკვე ყველასთვის ნათელი გახდა, რას წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილი და რას წარმოადგენს ქართული ოცნება, რომ ეს არის რეჟიმი. ამიტომაც პირველი ნაბიჯი გაერთიანებისკენ უნდა იყოს ძალიან მკაფიო, სადაც ძალიან მკაფიო პოზიცია ექნებათ ოპოზიციურ პარტიებს იმაზე, მაგალითად, როგორ წარმოუდგენიათ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა, იმიტომ რომ ვიმეორებ, რომ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენ არ წარმოგვიდგენია არანაირ ისეთ თამაშის შესრულით, რომელიც მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის თამაშია, გულისხმობთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენ წარმოგვიდგენია წინააღმდეგობრივი მოძრაობების გაზრდით ქუჩაში. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს დიალოგი ოპოზიციურ პარტიებს შორის კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და კიდევ უფრო მეტად ამის შესაძლებლობაც მათ შორის ქართული ოცნებაც თავისი გადაწყვეტილებებით ოპოზიციას აძლევს, იმიტომ რომ აგვისტომდე კიდე ძალიან ბევრი ადამიანი მოხდება საპყრობილეში, აგვისტომდე კიდე ძალიან ბევრი რეპრესია იქნება, ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, აგვისტოში შემდეგ უკვე ოფიციალურად დაიწყება პოლიტიკური პარტიების აკრძალვის პროცესი და ის ადამიანებიც კი ვისაც მნიშვნელოვანი თავისი პარტიული ინტერესი იყო, მე ვფიქრობ მიხვდებიან იმას, რომ არანაირი პარტიული ინტერესი ახლა არ არსებობს, არსებობს ერთი უზენაესი ინტერესი, ეს არის საქართველოს გადარჩენა და ამ ქვეყნის გადარჩენა სჭირდება ერთობა.
ანუ რა შინაარსის კითხვა ფიზიკურად არ გვანან ერთმანეთს ეს გინდათ ვკითხოთ ანუ ვერ მიხდე რას მეკითხე საერთოდ სხვა პლატფორმის ინიციატივაზე ისაუბრა ზურაბ ჯაფარიძე მაგ საუბარი არის საქართველოს მოქალაქეების აქტიური საქართველოს რას რომელ პლატფორმაში ვერ გაიგეთ ზურა ჯაფარიძემ რაც დაწერა მაგ სტატუსში თუ წაიკითხავთ ნახავთ რომ მაგ პოლიტიკურ გაერთიანებაზე საუბრობს ორ ნაწილზე პოლიტიკური გაერთიანების ნაწილი და მეორე ნაწილი რაზეც თქვენ აპელირებთ პლატფორმაზე ის საუბრობს საქართველოს მოქალაქეების აქტიური საქართველოს მოქალაქეების გაერთიანებაზე ამ კითხვას თუ მეკითხები ამ კითხვასთან ზურა ჯაფარიძის სტატუსთან თქვენ კითხვა არაფერ შუაში არ არის თუ ამაზე პასუხობთ თუ ცალკე მეკითხებით განსხვავებას ბურჭულაძის და ზურაბიშვილის მაშინ კი ბატონო გასაგებია მე საერთოდ გონია რომ არანაირი ცალკეული პლატფორმა ვერ იქნება მომგებიანი ვისიც არ უნდა იყოს ეს პლატფორმა და არ აქვს მნიშვნელობა ვის ქოლგის ქვეშ იქნება ეს პლატფორმა უნდა არსებობდეს ერთი დიდი პლატფორმა ოპოზიციური გაერთიანების და ეს უნდა იყოს მთავარი მიზანი ნებისმიერი იმ ადამიანის რომელსაც მათ შორის აქვს პოლიტიკური პასუხისმგებლობა საქართველოს მოქალაქეებთან. რეკომენდაციის წინააღმდეგობის ფარგლებში ვიხილეთ ახალი ცვლილებების საკანონმდებლო გულისხმობთ რომ მეტადონის ჩანაცვლების თერაპიის განხორციელება შეეძლოს მხოლოდ სახელმწიფოს ასევე ფსიქოტროპული მედიკამენტების შემოტანა მხოლოდ სახელმწიფო განახორციელოს მე შემიძლია მე ხო თუმცა მე შემიძლია ასევე თქვა ესეთი რაღაცა რომ ქართული ოცნება თუ დაინტერესდეს კი არა წესით უნდა დაინტერესდეს თუმცა როგორ უნდა დაინტერესდეს როდესაც ხშირ შემთხვევაში თვითონ არიან მთავარი ლობისტები დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით ფსიქოტროპიული ნივთიერებები კერძო აფთიაქებში და არ მხოლოდ ისე იყიდება რომ ამას არანაირი ნებართვა არ ჭირდება საქართველოს მოქალაქეები ამას ახერხებენ რანაირად ახერხებენ რატო ხდება რომ ეს სფერო არის საერთოდ არარეგულირებადი და ვინ აძლევს მე რომ მკითხათ სამეგრელოს მაგალითზე პირადად მე მაგ ჯანდაცვის გენისპეციაში დარეკილი დაახლოებით ალბათ 50 ჯერ კონკრეტულ კერძო აფთიაქებთან სადაც ეს ფსიქოტროპული ნივთიერებები იყიდება სად არის ამ დროს სახელმწიფო და რაში მონაწილეობს ამ დროს სახელმწიფო, როდესაც ჩემი დარეკვის შემდეგ ამ კერძო აფთიაქებს დახურავენ, შემდეგ რამდენიღაც პერიოდის შემდეგ უფრო მეტად იხსნება. იმიტომ რომ ამას ყავს კონკრეტული ლობისტები და ეს ლობისტები არიან საქართველოს ხელისუფლებაში. ქართულ ოცნებას რომ აინტერესებდეს რეალურად ნარკოდამოკიდებული ადამიანები, რომელთაც ჭირდებათ რეაბილიტაცია და სახელმწიფო ვალდებულია მათ დაეხმაროთ, მაშინ ამ ადამიანებს მეტადონის პროგრამაში ჩართულს, მათ შორის თავისი ბინძური მიზნებისთვის არ გამოიყენებდა საარჩევნოდ. და მე შემიძლია გითხრათ მილიონი მაგალითი სამეგრელოში და არამხოლოდ სამეგრელოში მეტადონის პროგრამაში მონაწილე ადამიანებს, რომელსაც რეალურად დახმარება ჭირდებათ, როგორ იყენებს საარჩევნოდ ქართული ოცნება. ამიტომაც დიდი იჭი მაქვს, რომ მათ შორის და ეს დაანონსებული ინიციატივა ქართული ოცნების, ისევ ქართული ოცნების ბინძური ინტერესებისთვის იქნება განკუთვნილი და არა რეალურად ამ ნარკოდამოკიდებული ადამიანების სამკურნალოდ. მე ვერ ვხედავ мотиваციას რომ ქართულ ოცნებას კონდეს мотиваცია რომ ამ ცვლილებებმა იმუშაოს ქართულ ოცნებას რომ რეალურად უნდადეს ამ პრობლემის მოგვარება უნდა დაიწყოს სხვანაირად მათ შორის იმ კონკრეტულ კითხვებზე პასუხის გაცემით და იმ კონკრეტულ კითხვებზე მუშაობით რაც მე ახლა ვისაუბრე როგორ იყიდება ფსიქოტროპულები ისე რომ სახელმწიფო ამას არ იმჩნევს სად არიან აქ სახელმწიფო სტრუქტურები თუ ამ ქვეყანაში საერთოდ არსებობენ სახელმწიფო სტრუქტურები აი ხომარჯობდა რომ თავის დროზე მათ შორის აი ნაციონალურ მოძრაობად შესულიყო პარლამენტში და მაგალითად გამოეყენებინა პარლამენტი რომ მათ შორის აი ეს კანონპროექტი რაც წერა წავით გააკრიტიკეთ გამოეყენებინა აშუაშია საერთოდ შესვლასთან რა გადაწყვეტილებას მიიღებს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით რეჟიმი ამ შემთხვევაში არის საერთოდ არარელევანტური იმასთან პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით და პარლამენტში რო ვიყავით რომელი ჩვენი ინიციატივა განიხილა ქართულმა ოცნებამ პირადად მე მაქვს დარეგისტრირებული დაახლოებით 25 საკანონმდებლო ინიციატივა რომელი განიხილა მათ შორის სხვადასხვა ამ ფსიქოტროპულებთან დაკავშირებით მათ შორის მაგალითად იმასთან დაკავშირებით რასაც გუშინ კობახიძე მისაუბრა როდესაც ზუგდიდიდან და სენაკიდან მე ვითხოვდი ამ მეტადონის პროგრამის ცენტრიდან ცოტა გარეუბანში გადატანას იმის რადგან აქ მოსახლეობა იყო შეწუხებული და მათ შორის ჯანდაცვის მაშინდელმა მინისტრმა ერთადერთი რაც გაითვალისწინა ჩვენი იყო სწორედ ის რომ ზუგდიდში მოხერხდა ამის გადატანა ჩემი მოთხოვნის საფუძველზე ცენტრიდან რუხში და ოღონდ ისე კი არა რომ მე ეს მიაგდეს ეს ბენეფიციარები არა შემდეგ ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა მათ დაუნიშა სპეციალური ტრანსპორტი იმისთვის რომ მათ შეძლო გადაადგილება ამიტომაც ნახეთ რატომ გონიათ რომ არაგულწრფელები არიან ამაში თქვა ამ პრობლემის მოგვარება არ ხდება მსგავსი გადაწყვეტილებებით. ამას ჭირდება ძალიან ფუნდამენტური ცვლილებები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის შიგნით. მათ შორის უკონტროლოა საერთოდ სიტუაცია და ვის როგორ გამოაქვს იქიდან ეს წამლები
მე მინახავს ენით რო გამოქონდათ ისეც. და რა ხდება შიგნით? ეს იმდენად უკონტროლოა, რომ ამის ესე რეგულირება იქნება შეუძლებელი იმ პირობებში, როდესაც ამას ხშირ შემთხვევაში თვითონ ქართული ოცნება ლობირებს. ამიტომაც ქართული ოცნება ყველაფერში ხედავს საკუთარ ინტერესს, შესაბამისად, ახლაც იჭიმა აქვს, რომ მხოლოდ საკუთარი ინტერესით მოქმედებს და მათ შორის მოქმედებთ იმით, რომ აი ამ ფსიქოტროპულების ბიზნეს მეწილად ქართული ოცნების წარმომადგენლები აზიან ჯანდაცვის სამინისტროდან და იჭიმა აქვს, რომ ახლა კიდევ უფრო მეტი ფულის შოვნა უნდათ მათ შორის ამ საკანონმდებლო ინიციატივით. და ამ ნაწილზეც კითხავთ, მაგალითად, მხოლოდ თბილისში 12 კერძო კომპანია, რომელიც ამ ჩანსრების თერაპიას ახორციელებს, ხების მიხედვით ერთად სახელმწიფო აიღებს ავალდებულებას, გარდა ამისა ინფრასტრუქტურა მაგალითად გარეთ, გაუჭირდება თუ არა ამ რესურსის მობილიზება ინფრასტრუქტურის თუ მოინდომა ხელისუფლებამ ყველაფერს გააკეთებს, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ არ გვყავს ის ხელისუფლება, რომლის მიზანიც უნდა იყოს ეს. ქართულმა ოცნებამ ბოლო წლებში განსაკუთრებით დაწამლა ახალგაზრდები ნარკოტიკით. რაც ახლა ქვეყანაში ხდება ნარკოტიკების შემოტანით, რაც ახლა ხდება სკოლებში, როდესაც ფსიქოტროპულ ნივთიერებებს სვამენ სკოლის მოსწავლეები და შემდეგ კომაში ვარდებიან. რაც ახლა ხდება, როდესაც ნებისმიერ ადგილას უბრალოდ შეგიძლიათ ინტერნეტით რაღაცა იყიდოთ და ნებისმიერ ადგილას მე ვიღაცამ ეს მოგიტანოთ. ეს უკონტროლო მდგომარეობა ახლა რაც ხდება და ეგრეთ წოდებული ბარიგები რა რაოდენობაც ახლა ამ ქვეყანაში არის, ეს არის წარმოუდგენელი და ყველაზე ღრმა 90-იან წლებშიც არ ყოფილა მსგავსი მდგომარეობა. ამიტომაც მე მგონი ყველაზე ნათლად ესმის ამ ქვეყანაში, რომ ეს ყველაფერი ესე ვერ მოხდება, თუ მას არ ლობირებს ხელისუფლება, ხო? შესაბამისად, თუ мотивация იქნებათ ყველაფერი შეუძლია ზოგადად ხელისუფლებას, მაგრამ მე ამ мотивაციას მათი მხრიდან ვერ ვხედავ ნამდვილად. ამიტომ კერძო კლინიკებისთვის ზოგადად კერძოდან სახელმწიფოში გადატანა ყოველთვის იწვევს ეჭვს. იმ პირობებში, როდესაც წარმოუდგენელი კორუფციაა ქვეყანაში, იმ პირობებში, როდესაც მილიონობით პარავენ საქართველოს მოქალაქეებში, მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ კერძო კლინიკებიდან სახელმწიფოს გადმოტანა მათ შორის კორუფციის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წყარო იქნება. მედის სახელმწიფო დაკავშირებით ვიხავთ, როგორც სტატიო სასამართლოს ტერიტორიაზე უკვე შეგვეზღუდება გადაღების უფლება, ხო ვთქვათ, ეს არის თორა რეპრესიული ნიშანი. თქმა უნდა, ის რომ კრძალავს რეჟიმი სასამართლოში ფოტო-ვიდეო გადაღებას და მათ შორის აუდიოსაც, ეს ნათელი დადასტურებაა იმისი, რომ რეჟიმს რეალურად ეშინია იმისი, რომ აი ამ სინდისის პატიმრების და არა მხოლოდ სასამართლო პროცესები არ ექცეს პროტესტის კერად და სწორედ ამიტომაც მაქსიმალურად ცდილობს, რომ შეზღუდოს ყველაფერი, შეზღუდოს მათ შორის სასამართლოში ყველაფერი ისე, რომ იქიდან ინფორმაციის გამოტანა იყოს პრობლემა, ან გამოიტანოს მხოლოდ ის ინფორმაცია, რომელიც მათ ჭირდება. ამ შემთხვევაშიც ეს რეჟიმი ცდილობს ორ რამეს, პირველი ის რომ ისი ძალის დემონსტრირება მოახდინოს, ეს მოსამართლეების ხელფასების გაზრდა მათ შორის პირდაპირ კავშირშია ამ აკრძალვებთანაც, იმიტომ რომ მოსამართლეები, რომლებიც დისკომფორტს გზობენ და გულის სიღრმეში ზუსტად იციან, რა მონური მორჩილებით ასრულებენ რეჟიმის უკანონო დავალებებს, უდანაშაულო ადამიანების წინააღმდეგ, მათ ცხადია, რომ ეს დისკომფორტი აქვთ, ამიტომ რეჟიმისთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს მოსამართლეები ყავდეს კომფორტში. პარალელურად უზრდის ხელფასებს, იქ ზღუდავს ფოტო გადაღებას და აუდიო ჩაწერას, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს მოსამართლემ კონკრეტულად რა გადაწყვეტილება მიიღო, ეს რო გავიგოთ, დამოკიდებული ვიქნებით იმ ინფორმაციაზე, რასაც გაავრცელებს სასამართლო, მაგრამ ეს არის ორი რამე, როგორც ვთქვი, პირველი, ეს არის ძალის დემონსტრირების ცდელობა რეჟიმის მხრიდან და ეს ასევე არის სისუსტე. იმიტომ რომ აკრძალვა დაჟ ფიზიკური ანგარიშწორება, პოლიტიკური ოპონენტების დაპატიმრება, ამას არ შვრება თუ არის ძლიერი, მაგრამ თუ არ ხარ ძლიერი, იმისთვის რომ ყოველდღიურად შენი ლეგიტიმაცია დაამტკიცო საქართველოს მოქალაქეებში, რომელიც შენ არ აქვს, ასეთ შემთხვევაში უნდა იძალადო და ეს არის რასაც აკეთებს ახლა რეჟიმი. ჩაკითხვა გაქამდეზე? ნუ მოსამართლის ნებართვის შედეგად მოხდება ფოტო-ვიდეო გადაღება. ამბობენ რომ პროცესი მოხდება იმარეულების დახმაურებისა და პროცესის შეშლისას სასამართლო შენობაშიო და გარდა ამისა მათი თავი არგუმენტი არის რომ ეს არის ევროპული და ამერიკული სტანდარტი. ეს არის პირველი გასაგებია ახლა პროპაგანდა, რასაც ცდილობს, რომ ზოგადად ყველაფერი პროპაგანდას გონიათ ქართულ ოცნებას და შემდეგ პროპაგანდისტულ მედიებს გონიათ, რომ საკუთარი ამორჩეველი არის სულელი და ქართული ოცნების ამორჩეველს თვლიან იდიოტად. აი ამიტომაც არის, რომ მსგავს განცხადებებს აკეთებენ, როდესაც ამბობენ, რომ თურმე ევროპას უახლოვდებიან, როდესაც მსგავს აკრძალვებს იღებენ სასამართლოსთან მიმართებაში და არა მხოლოდ სასამართლოსთან მიმართებაში. პირველი, არასოდეს არაფრით არ მიუბაძავთ ევროპელებისთვის და რაღა იხა მოუნდათ, რომ კონკრეტულად ამაში მიებაძათ, მაგრამ ამაშიც ტყუიან რეალურად. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერი მსგავსი აკრძალვა, ის რომ მოსამართლეზე იქნება რაღაცა დამოკიდებული, ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ არც ერთი მოსამართლე ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს
პირებზე არ მისცემს ნებართვას, რომელსაც ჩათვლის, რომ შეიძლება რაღაცის პროტესტის გამოწვევი იყოს. მაგალითად, ჩვენ ვერ დავინახავდით კადრებს და მოსამართლეზე იქნება, თან ვინ მოსამართლეზე ვსაუბრობთ. რეალურად ხო არანაირი მოსამართლეები არ არსებობენ ამ ქვეყანაში. ძალიან მცირე გამონაკლისების გარდა არსებობენ რეჟიმის მსახურები, რეჟიმის მონები, კორუფციაში გარეულები, რომელიც იპარავენ და რომელსაც ჯილდო აქვთ. მათ შორის ეგრეთ წოდებული ატკატებით, იმ გადაწყვეტილებების გამო, რა გადაწყვეტილებებსაც ისინი იღებენ, ანუ კონკრეტულად რეჟიმზე იქნება დამოკიდებული, რას გააშუქებინებს და რას არ გააშუქებინებს. მაგალითად, ჩვენ ვერასოდეს ვერ ვნახავდით იმ ფაქტს, ალბათ გემახსოვრებათ, როდესაც ერთ-ერთმა ცრომოწმე პოლიციელმა საერთოდ ვერ ამოიცნო, ვიზეც ამბობდა, რომ თვითონ დააკავა, იმიტომ რომ ეს ადამიანი დარბაზში არ იყო და უთითებდა საერთოდ სხვა ადამიანზე. ამიტომაც ყველა ეს უხერხული მომენტები, რომელიც რეჟიმის სახეს ავლენს, რეალურად ქართულ ოცნებას ცხადია, რომ დისკომფორტს უქმნის. ამიტომაც ვიმეორებ, რომ ბოლომდე ეცდებიან, რომ ყველა ეს გზა ჩაკეტონ ინფორმაციის გამოსვლის და სისტემა იყოს ჩაკეტილი. თუმცა როგორც წესი ეს ყველაფერი ყოველთვის მოქმედებს ხოლმე რეჟიმისვე საწინააღმდეგოდ. გერმანიაში ონლაინ სივრცეში სიძულვილის ენის შემცველი კომენტარების განთავსებაში ეჭვდანილი მოქალაქეების წინააღმდეგ მასშტაბური რეიდები ჩატარდა. ამის ფონზე საქართველოში მიღებული ზომების კრიტიკა ორმაგი სტანდარტი არ არის თქვენთვის? ღმერთო ჩემო, თქვენ ახლა მელაპარაკებით, საერთოდ არ მაინტერესებს რა ხდება გერმანიაში. ქართულ ოცნებას ხო ძალიან უყვარს საუბარი იმაზე, რომ ჩვენ თავს უნდა ვიყოდნოთ და ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები. მე მაინტერესებს ამ, მე მესმის თქვენი კითხვის არსი, მათ შორის პროპაგანდისტულის, მაგრამ ძალიან მარტივად შემიძლია ვთქვა, რომ არასოდეს დამოუკიდებლობიდან დღემდე არც ერთ ევროპულ ქვეყანაში და არც საქართველოში არ მომხდარა, რომ ციხეში გვყავდეს პოლიტიკური პატიმრები, ციხეში გვყავდეს პოლიტიკური ლიდერები, მწერლები, მსახიობები, ციხეში გვყავდეს ახალგაზრდები, ციხეში გვყავდეს ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის იბრძვიან. და არასოდეს დამოუკიდებლობიდან დღემდე ამ ქვეყანაში არ ყოფილა, რომ გამოხატვის თავისუფლების გამო ადამიანებს აჯარიმებდნენ 5,000 და 4,000 ლარით. სააკაშვილის დროსაც, როგორც პროპაგანდისტულ მედიას უყვარს ხოლმე ამის გამოყენება, აბა ნახეთ, რამდენი იყო ჯარიმა, რამდენი იყო მათ შორის ადმინისტრაციული პატიმრობა, რამდენი ყავდათ ესე დაპატიმრებული და ნახეთ ეხლა რა ხდება ამ მიმართულებით. ამიტომაც ვერანაირი ვიმეორებ თუ რამეს და როცა ჭირდებათ ხოლმე იძახიან რომ ჩვენ თვითონ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები და მათთვის რელევანტური არ არის ხოლმე გერმანული გამოცდილება. გერმანიას მე გირჩევთ რომ თეა წულკიანის 2020 წლის ვიდეო ნახოთ გერმანიასთან დაკავშირებით, სადაც ის პირდაპირ ამბობს რომ ანტიგერმანული განცხადებები კეთდება საქართველოში და გერმანელების წვლილს აღნიშნავს, სხვათა შორის სრულად სამართლიანად. გერმანია არის ის ქვეყანა, რომელმაც დამოუკიდებლობიდან დღემდე ძალიან დიდი მხარდაჭერა გაუწია ამ ქვეყანას დამოუკიდებლობის და თავისუფლების გზაზე და დღემდე არის ქვეყანა, რომელსაც ერთადერთი რამე ჭირდება საქართველოსგან, რომ საქართველო განვითარდეს, რომ საქართველო იყოს დემოკრატიული, საქართველო იყოს ეკონომიკურად განვითარებული და არ გარბოდნენ საქართველოს მოქალაქეები. მაგრამ თქვენ ასევე ჩვენ გვეუბნებიან და გვაკრიტიკებენ იმის გამო, რომ ვიღაცები დავაკავეთ და თვითონ მასშტაბური რეიდი ჩაატარეს ამ მიმართულებით. ეს არ არის თქვენთვის ორმაგი სტანდარტი. ორმაგი სტანდარტი არის 2020 წელს თეა წულუკიანის განცხადება, როდესაც ის სხვას ესხმის თავს და ამბობს, რომ არ შეიძლება გერმანელების კრიტიკა და ამ სიტყვებით რაც მე ახლა გითხარით აღნიშნავს იმ ღვაწლს, რაც გერმანიას აქვს საქართველოსთან მიმართებაში და აი ახლა როგორ აქვს შესრელი ასევე რიტორიკა გერმანელებთან დაკავშირებით. აი ეს არის ორმაგი სტანდარტი. აი ეს არის უსინდისობა, როდესაც მეგობრებს, რომლებიც ამდენი ხანი და ამდენი წელი ეხმარებოდნენ საქართველოს ადანაშაულებდა შემდეგ ორმაგ სტანდარტს. ორმაგი სტანდარტია შალვა პაპუაშვილისგან, როდესაც ის გერმანიაში მათ შორის ბევრი ქართული ოცნების ლიდერი განათლებას იღებდა და მათ შორის მუშაობდა ერთ-ერთ ორგანიზაციაში და ახლა გერმანიის ელჩს აცხადებს მტრად. ორმაგი სტანდარტია, როდესაც 2021 წლამდე ქართული ოცნება ევროპელებისთვის და საერთაშორისო პარტნიორებისთვის არ ყოფილა რეჟიმი და მაშინ როდესაც ჩვენ ვუმტკიცებდით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ ესენი არიან რუსები და რეჟიმი, ისინი ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ამაში ვცდებით და არ შეიძლება ესე იყოს და შემდეგ დარწმუნდნენ 2021 წლის შემდეგ და განსაკუთრებით რუსული კანონის შემდეგ. მაგრამ მაშინ ქართული ოცნებისთვის და ქართული ოცნების ლიდერებისთვის ყველა ის პრივილეგია, რომელიც გერმანული სახელმწიფო და საქართველოს ჰქონდა და კონკრეტულად მათ ჰქონდათ, იყო გამართლებული. და ეხლა, როდესაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების განცხადებები არის ისეთი, როგორც არის, სრულიად სამართლიანად, ისინი უშუალო სიტყვებით ლანძღავენ გერმანიის სახელმწიფოს, გერმანიას და ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორს. იმიტომ რომ ჩვენთან თუ ვინმე სიძულვილის ენას უწყობს ხელს, ეს არის ქართული ოცნება. ქართულმა ოცნებამ
პირველივე დღიდან, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დაიყოს საზოგადოება. პირველივე დღიდან დაიწყო პოლიტიკური ოპონენტების დევნა, პოლიტიკური ოპონენტების ფიზიკური ანგარიშწორება, პოლიტიკური ოპონენტების დაკავება, პოლიტიკური ოპონენტებზე თავდასხმა. სიძულვილის ენა იყო ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც საქართველოს მოქალაქეებს ტელეფონზე ურეკავდნენ და დედაზე აგინებდნენ, ან იმას ეუბნებოდნენ, რომ თქვენი შვილი ცოცხალი ვერ მივა სადღაც და გახსოვთ ალბათ ყველას ეს კამპანია და არც ერთი ადამიანი არ დაჯილა ამის გამო. სიძულვილის ენა არის, რომელსაც ქართული ოცნება აორგანიზებს ტიტუშკებს და ადამიანებს სადარბაზოებთან ხვდებიან და ფიზიკურად უსწორდებიან. სიძულვილის ენა არის, როდესაც სასიკვდილოდ იმიტებენ ადამიანებს. სიძულვილის ენა იყო, როდესაც ლევან ხაბეიშვილი სასიკვდილოდ ცემა ხარებამ და არასოდეს არავინ არ დაუსჯერათ. ამიტომაც სიძულვილის ენაზე პასუხისმგებელი და როდესაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები საუბრობენ, რომ სიძულვილის ენის წინააღმდეგ უნდა იბრძოლონ, აქ იგულისხმება ქართული ოცნება და ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის, რომ ქვეყანაში არ იყოს სიძულვილის ენა. ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის, რომ ქვეყანაში პოლიტიკური დაპატიმრებები არ იყოს. ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის, რომ უკანონო დევნა არ იყოს და ფიზიკურად არ უსწორდებოდნენ ადამიანებს. და როდესაც ხელისუფლება ამას აკეთებ და ცდილობ, რომ შემდეგ წინააღმდეგობა მონათლო სიძულვილის ენა, თუ კაცრავად აქ სულელი არავინ არ არის, მათ შორის არ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი ოლეგ ბარციცი იყო სამუშაო ვიზიტით ირანში და ალბათ როგორც ვიცით, მათი თავისუფლება მოიქნება ირანის სახელმწიფოსთან ოკუპირებული აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე ვიცით, რომ აქამდე ქართული ოცნება იყო თურქეთთან და მას თვალშემოდგება ირანთან, რომ მათ დამოუკიდებლობა გაეწვიათ უკან და არ ეღიარებინათ აფხაზეთსაც ყინვას. როგორია თუ ისი სიტუაცია გადაწონის და რა მომდინარეობს მასთან დაკავშირებით? ქართული ოცნების პირობებში რა სიზამს და რას გადაწონის არ ვიცი, ნამდვილად ქართულ ოცნებას არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის, რომ ტერიტორიების ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, უფრო მეტით ოკუპირებული ტერიტორიები დღეს არიან კონტრაბანდის ბიზნესის საველე ნაწილი ფაქტობრივად, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ ერთი დღე სამეგრელოში საოკუპაციო ხაზთან, უბრალოდ საღამოთი დარჩეთ და ნახოთ რა რაოდენობის ტრაილერები გადადიან ამ საოკუპაციო ხაზზე და როგორ გადააქვთ ყველაფერი საერთოდ არა მხოლოდ აფხაზეთში, არამედ აფხაზეთიდან შემდეგ რუსეთში და მოსალოდნელია რომ მათ შორის ირანშიც. და აი ამას ხელმძღვანელობენ ქართული ოცნების მაღალჩინოსნები, იმიტომ რომ წარმოუდგენელია რომ იმ მასშტაბის კონტრაბანდა და საუბარი არ არის აქ მარტო სიგარეტზე და საწვავზე, საუბარია ყველაფერზე, მათ შორის ისეთ ნივთებზე, რომელიც შეიძლება სასარგებლო იყოს რუსეთისთვის სანქციების თავიდან ასარიდებლად. ამიტომაც მაშინ, როდესაც ხელისუფლებას რეაგირებაც კი არ ქონია, როდესაც სოხუმში აეროპორტი გაიხსნა რუსეთის ხელშეწყობით და უფრო მეტიც ფარული მოლაპარაკებები მათ შორის მიმდინარეობს რკინიგზის გახსნაზე და ამაშიც ფარულად ჩართული არის საქართველოს ხელისუფლება. ამიტომაც ეგრეთ წოდებული ხელისუფლება. ამიტომაც მოლოდინი რომ ისინი რაღაცა ღირებულს გააკეთებენ ამ მიმართულებით ნამდვილად არ მაქვს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათი ერთადერთი მიზანი ამ ყველაფერში ეხლა არის საკუთარი თავის გადარჩენა და ძალაუფლების შენარჩუნება.